დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში მოვხატავ კედელს. სანამ კედლის ხატვას დაიწყებთ, აუცილებლად ჩანახატი გააკეთეთ ფურცელზე. ზუსტად მოიფიქრეთ კომპოზიცია და ამის შემდეგ გადადით კედლის მოხატვაზე. ჩვენ გადავწყვიტეთ დაგვეხატა ფლამინგო. კედელზე ვხატავ ჩვეულებრივი ფანქრით და ზუსტად რო დარწმუნდებით ის არის რაც გინდათ და კარგად შემოხაზავთ, შემდეგ გადახვალთ უკვე გაფერადებაზე. რაც შეეხება საღებავს, ხმარობ ალპინას კედლის საღებავს. არის ძალიან გრადი და მკვეთრი ფერი. ფუნჯებს ვიყენებ საშუალო სიმაგრის, ოთხკუთხედი ფუნჯები არის უფრო სასურველი. არც ძალიან მაგარი რო იყოს და არც ძალიან რბილი. დამატებით კითხვები თუ გექნებათ, აუცილებლად მომწერეთ კომენტარებში და გიპასუხებთ. და კიდე ერთ დეტალს გეტყვით, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ კედლის მოხატვის დროს. აუცილებელია ხოლმე ხატვის დროს ხშირად ადგეთ და შორიდან შეხედოთ თქვენ ნახატს, იმიტომ რომ ზოგჯერ გონია რომ კარგი გამოგვდის, მაგრამ შორიდან დაინახოთ ზამბურ შენიშნებს და ხშირად არის რომ რაღაცა გვენგრევა პროპორციები და შორიდან ეს ყველაფერი ადვილად შესამჩნევია, ამიტომ ხშირად ადექით და შორიდან დააკვირდით ნახატს. Thank you.
ხერხი რომელ გამოტოთ მომდენო საინტერესო ვიდეოები, ასევე თქვენთვის სასურველი თემები მომწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გავითვალისწინებ. თქვენს მიერ შესრულებული ნამუშევრები კი გამომგზავნეთ ჩემს Instagram-ის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.